გიხადოთ მობრძანებისთვის და პირველ რიგში რაც ყველას ძალიან გვაინტერესებს, ძალიან საინტერესო პროექტია ეს, რასაც თქვენ აკეთებთ. უკვე მეორე ტარდება თბილისი Fashion Week-ი. რა სიახლე იქნება, რა ახალი პროგრამა, თუ შეიძლება რომ გითხრათ. Პირველ რიგში ყველას მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. ეს პრესკონფერენცია იქნება ესეთი მოკლე კონკრეტული საინფორმაციო, ახლო მომავალში დაიგეგმება უფრო ვრცელი პრესკონფერენცია. დღეს გვინდა გაცნობოთ, რომ თბილისის მოდის კურეული ჩატარდება უკვე პრინციპში მესამედ, იმიტომ რომ პირველი, ასე ვთქვათ, საპილოტო პროექტი ჩატარდა გასული წლის ოქტომბრის ბოლოს თბილისობის ფარგლებში, ორდღიანი. შემდეგ უკვე მაისის დასაწყისში, 6-დან 11 მაისის ჩათვლით, სასტუმრო რედისონში ჩატარდა თბილისის მოდის კურეული, სადაც მონაწილეობას იღებდნენ როგორც პროფესიონალი დიზაინერები, ასევე დამწყები დიზაინერები. წელსაც იგივე, ასე ვთქვათ, რეჟიმით ვიმუშავებთ. პირველ რიგში დავაანონსებთ თარიღებს. ეს არის 20-24 ნოემბერი. ასე მიიღებენ მონაწილეობას პროფესიონალი დიზაინერები, წამყვანი დიზაინერები. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ, ასე ვთქვათ, სამაყო დიზაინერებს, ნინო ჩუბინიშვილს, გიორგი შაღაშვილს, რომლებიც აქ იმყოფებიან და ყველა იმ დანარჩენ დიზაინერს, რომლებიც აქ არ არიან დღეს. ასევე მონაწილეობას მიიღებენ დამწყები დიზაინერები. ესე ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თბილისის მოდის კურეულმა წამოიწყო ძალიან საინტერესო პროექტი Newcomers Day. ცალკე დაეთმობა ერთი დღე, სადაც დამწყები დიზაინერები მინი კოლექციები წარდგებიან საზოგადოების წინაშე, 5-10 კოსტიუმი. ამ პროექტში ჩართული არის თბილისის სამხატვრო აკადემია, კერძოდ დიზაინის ფაკულტეტი. ძალიან აქტიურად გვეხმარებიან ასე ვთქვათ კასტინგში, ამ დამწყები დიზაინერების შესარჩევ კასტინგში. ეს არის მოკლედ, ასე ვთქვათ, ხო, მინდა აღნიშნო, რომ როგორც გასულ თბილისის მოდის კვირაულს, ახლა მომავალშიც იქნება აქსესუარების გამოფენა, იქნება შოურუმები, მასტერკლასები, ასე რომ ეს არის მრავალპროფილიანი პროექტი და ამ ყველაფერს ვაგრძელებთ. და რა ვიცი, ხა მინდა სიტყვა გადავცე ირინა ყაჭეიშვილს, ჟურნალი ამარტა, რომელიც შემოდგომის ნომერს მიუძღვნის თბილისის მოდის კვირაულს, და აი ორივე სიტყვით ირინა მოგახსენებთ. Კი ბატონო. არა ხმას ვერ ამი. მაშინ ახლოს მოიწია. ჩაიწეთ უკვე. აი ხა ისმის ესე. და არის მედია პარტნიორი ამ ღონისძიების. იყო პირველ გამოცემ მაისში და არის ეხლაც. გამოდის შემოდგომის ნომერი, აი სულ რამოდენიმე დღეში იქნება გასაყიდად და მთლიანად დაახლოებით 400 გვერდამდეა და მთლიანად ეძღვნება თბილისის მოდის კვირაულს. აბსოლუტურად გაშუქებულია ყველა დეტალი, თუ რამე შეიძლება, რამეზე შეიძლება დაწერა, მე მგონი არ გამოგვიტოვებია არც ერთი საინტერესო მომენტი ამ ღონისძიების და ასე გაგრძელდება შემდეგაც. იქნება რაღაც სიახლე ამარტადან ახალი ფორმატით ამ გამოცემაზე, ოღონდ ამას ვიტოვებთ როგორც სიურპრიზად, ესე ვთქვათ, რომელზეც უფრო გაიგებს საზოგადოება თბილისის მოდის კვირეულის დღეებში. რაც შეეხება, ასევე მევკურირებ ევროპის ქვეყნებში კრიტიკოსების და ბაიერების ჩამოყვანას. როგორც იცით, მაისის თვეში ჩამოსული იყო ძალიან ცნობილი, ესე ვთქვათ, მაღაზიათა ქსელი ლეკლერის ბაიერი ამინ ამჰარეში, რომელიც ასევე ეხლაც ნოემბერშიც გვესტუმრება. ბაიერებიდან გვექნება რაღაც უფრო გვეყოლებიან ახალი სტუმრები, ალბათ დაგვემატება იტალია და ალბათ ინგლისი. რაც შეეხება კრიტიკას, აი აქ მე მიდევს საერთაშორისო პრესა, რომელმაც გააშუქა თბილისის მოდის კვირეული. შეგიძლიათ მე გაეცნოთ, როგორც რეგიონალური ქვეყნებიდან აზერბაიჯანის, სომხეთი, ასევე იტალია, აი აქ არის ვოგი, რომელმაც გააშუქა ეს საკმაოდ ცვლად და მე შეგიძლიათ ეს გადაიღოთ, აიღოთ კადრები გვერდებიდან, ბუქმოდა და ასე შემდეგ.
წელს უკვე იმ ვინაიდან არის მეორე გამოცემა, ყველაფერი ეს დარჩება და კიდევ შეემატება ახალი ჟურნალები ევროპიდან. მიმდინარეობს მოლაპარაკებები, ამიტომ თავისუფლებას ვერ მივცემ დავასახელო ზუსტად ჯერჯერობით ამ ჟურნალების დასახელება, თუმცა 3-4 ძალიან სერიოზული ჟურნალი შეემატება ამ ჟურნალთა რიცხვს. Რავიც თუ რამე კიდევ კითხვები. აი სტუმრის სახით ვისაუბრებით საზოგადოებრივ. სტუმრის სახითაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები, მე არ მინდა მოვლენებს წინ გაუსწრო, მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ გიდასტურებთ, რომ იქნებიან იქნება ძალიან ცნობილი სახე, რომელიც ალბათ გახსნის ამ ღონისძიებას. უბრალოდ მე ჯერ ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს მოლაპარაკებების პროცესია და უბრალოდ არაკორექტული იქნება ჩემი მხრიდან. აი იგივე დიზაინერები თუ მონაწილეობენ, რომლებიც საქართველოს მოდის კურულში მონაწილეობენ, არის თუ არა ესეთი დიზაინერები? იცით რა, საერთოდ თბილისის მოდის კურულში მიც მიიღო მონაწილეობა, ბევრი დიზაინერი საქართველოს მოდის კურულში ციხებს მონაწილეობას. ჩვენ ამის პრობლემას ვერ ვხედავთ, თუ განსხვავებულ კოლექციას შექმნიან, ჩვენ ამის პრობლემა არ აქვს. გადაკვეთის წერტილები არის საქართველოს მოდის კურულში? იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ თვითონ ეს ყველაფერი მოდის კრიტიკოსებმა და ჟურნალისტებმა უნდა შეაჯამონ და შეაფასონ. მე ჩვენი აზრით შეიძლება ითქვას, რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ, რამეს ემსახურება ეს ორი მოდის კურული, თუმცა საერთო ინტერესი არის ის, რომ ორივე სურს მოდის სფეროს განვითარება ამ ქვეყანაში, რასაც ჩვენ მივესალმებით. ვის გულისხმობთ კონკრეტულად? არა, მე არ ვიცი სერიოზული ბრენდები, თუ იცით. კარგი. ანუ რამდენად გამართლებს და რამდენად ასე ვთქვა ხელი შემცველი ფაქტორები არ იქნება არ იმართოს ეს პროცესები ისე, როგორც იცით რა, თქვენ უკითხავთ და დააკონკრეტებთ, ძალიან გაგუჭირდება პასუხის გაცემა. ანუ მაშინ ვაკონკრეტებ, ზუსტად ვაკონკრეტებ. ანუ თქვენ თუ გექნებათ ეკონომიკური ან საორგანიზაციო ბერკეტი ხერხემალი იმის, რომ ზუსტად ისე წარიმართოს თბილისის მოდის კურეული, როგორც თქვენ გეკმავთ. გაცემთ თუ მაგაცემთ და ჩემ გაგცემთ. იცით რა, დღევანდელი პრესკონფერენცია არის იმის დასტური, რომ მოდის კურეული, თბილისის მოდის კურეული ჩატარდება. ჩვენ თვითონ ჩვენ კომპანიებს გაგვაჩნია ინფრასტრუქტურა და გაგვაჩნია ის პირობები, რომ ჩვენ ამ ღონისძიებაში ამას გამოვიყენებთ და ესეც მოხდა წინა ფეშენ ვიქსზე, ასე რომ არ ამგონია, რომ რამე შეგუშალოს ხელი. თუმცა რა თქმა უნდა, გვეყოლებიან სპონსორები, მაგრამ მხოლოდ სპონსორების იმედზე არა. სუხი მიღებულია და დავაკავებთ. მადლობა. მაშინ გავაგრძელებ, სანამ აი კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავალთ. მინდა მადლობა გადავხადო ჩვენ პარტნიორებს, ესენი არიან Georgian Events, Geo Models, Redison Blueberry-ა, ჟურნალი Amarta, კომპანია Branding-ში, საადვოკატო ბიურო Gabunia და პარტნიორები. სასტუმრო Redison Blueberry-ის წარმომადგენელი იმყოფება აქ, არ ვიცი ორიოდე სიტყვას თუ იტყვის, ოფიციალური მასპინძელი იქნება სასტუმრო Redison-ი. ნატალია ოქთანოვა საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორი. უკვე ტრადიციად იქცა ის, რომ სასტუმრო სტუმრობს თბილისის მოდის კურაულს და ამ შემთხვევაშიც ეს არ იქნება გამონაკლისი. ჩვენ თვითონ როცა ტარდება თბილისის ფეშენ ვიკი, ყოველსარი ხალხმრავლობა განსაკუთრებით მოდური ხდება ჩვენი სასტუმრო ამ დღეებში. თანამდებობად გვიხარია, რომ თბილისის მოდის კურაული ჩვენ სასტუმროს ირჩევს მათ მასპინძლად. მადლობა. ასევე დიდი მადლობა მინდა გადავხადო ყველა იმ დიზაინერს, სამწუხაროდ ყველა არ იმყოფება აქ, მაგრამ იმყოფებიან ეს ორი დიზაინერი, ჩვენი საამაყო დიზაინერები, ნინო ჩუბინიშვილი, გიორგი შაბაშვილი. გიორგი მოღვაწეობს დანიაში, მიიღო მონაწილეობა თბილისის მოდის კურეულზე, უფრო ვრცლად ილაპარაკებს თვითონ, მაგრამ გეტყვით იმას, რას ძალიან გვხარია, რომ მიიღო მონაწილეობა კოპენჰაგენის ფეშენ ვიკზე, აქვს ძალიან სერიოზული შემოთავაზებები და მისი კოლექციები უკვე დაიკიდება კოპენჰაგენში, რაც ჩვენთვის ძალიან საამაყო. ასევე ნინო ჩუბინიშვილს ძალიან მოხარულები ვართ, მისი წარმატება, არ ვიცი, ალბათ ხსმენიათ, პიერ კარდენ
დაკავშირებით და მოხარულებივით რომ თბილისის მოდის კურეულის სადაც წარმოადგინა ის კოლექცია ნაწილი ამ კოლექციით მიიღო რაღაც სერიოზული შემოთავაზება უფრო კონკრეტულად თვითონ ილაპარაკებენ მე რა ბევრი არ ვილაპარაკო ხო ოღონდ ახლოს ხო ან რეალურად კონკრეტული შემოთავაზება არაფერი არ ყოფილა ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა საოცარ ადამიანთან და არ ვიცი მე ესეთი პროფესიონალური ხო ბუნებრივია რომ პიერ კარდენის ხელა პროფესიონალი მე მგონი დღეს თითქმის აღარ არსებობს და ამიტომ ძალიან საინტერესო იყო მაგრამ მასთანაც საუბარი ეს იყო 2 საათიანი შეხვედრა სადაც უცვლიდით იდეებს და ძალიან უშუალოდ მიმდინარეობდა ეს ყველაფერი და ამიტომ მე ძალიან ბედნიერი ვარ და მე მინდა დავამატო ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ის რომ ეს არანაირად არ არის მხოლოდ მხოლოდ ჩემი წარმატება ეს არის მე ვთვლი ძალიან სერიოზული წარმატება ასევე ირაკლი ბოჭორიშვილი და ვახო ბოჭორიშვილის რომლებმაც რეალურად შექმნეს ის კაბები რომლებზეც აემხელა ამბავი ატყდა და დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს თანადგომისთვის და თბილისი ფეშენ უიქს რა ეს კოლექციის შექმნაში დამოკიდა. გიორგი ორიოს მიჯობოთ. თბილისი ფეშენ უიქს ანუ შეხმარებით მაგდანი მაგ თბილისი ფეშენ უიქში მონაწილეობის შემდეგ გამოსალმებით დაბრუნდი სახლში დამიაში. და მონაწილეობა მივიღე კონლაინ ფეშენ ვიკზე შოუში წარმოვიდა ჩემი კოლექცია და რეალიზაცია მოაქვს პროდუქტის შეიძლება ბაერებმა და თებერვლიდან კონლაინ სამი მაღაზია დაყვის პროდუქციას იმ პროდუქციას რომელიც ახაც იყო წარმოქმნილი ეს იქნება ამ ეტაპზე იქნება 250 ერთეული სამოსვის კონსოლის 25 ერთეული ნიმში და არის დაკვეთილი 250 ერთეულის რაოდენობა. ესე ის და ეს ფილის ფეშენი უკვე გაგულწილად არის ამატორის პირობად დიზაინერებისთვის, იმიტომ რომ ეს არა მარტო პიარზე, არამედ გამოცდილებაზეც მოქმედებს. და დიდი მადლობა თქვენ ყველა ეს ორგანიზატორებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მადლობა. ძალიან კომფორტი შეიქმნა ჩვენთვის, რომ ჩვენ ჩვენი სახე ნორმალურად გვეჩვენებინა. ეს არ არის იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს კარდინალურებს უკეთებს როვასია მონდო მაგრამ ნამდვილად იმიტომ რომ მე რატო ცხოვრობ უცხოში და ახშირად მიწევს ფაშინებებზე დასწრებას და მონაწილეობას და მე ვიცი სერვისი იქ რა არის და აქ რა იყო ასე რომ შედარების უნარი გამოჩნდა მადლობა შაშან გვახსოვს რომ ოფეშენებზე რობერტო კავალიზა იყო შარშან საუბარი, რომელიც სამფეშენ უკვე საერთოდ არ გამოჩენილა. იწელს თუ იქნება რაღაც ესეთი მეტგაცრუება, ვთქვა, თუ შეიძლება რომ მოხდეს. იცით რა, რობერტო კავალის რაც შეხება, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ის ჩამოვიდა თბილისის მეტროს გახსნას უნდა დასწრებოდა, მაგრამ თან დაუნდობელი იყო სულ უკვე ჩამოსულა მას ესევე სულდა საქართველოს ნახვა და პრეზიდენტთან ერთად გაიგზავნა ბათუმში სამწუხაროდ ვერ მოხდა თბილისის ფეშენიც, თუმცა მოხდა ჩვენი შეხვედრა. დაიგეგმა სამომავლო გეგმა მე ხო ვიმყოფებოდი პარიზში და იყო ჩემი შეხვედრა არის თქვენ გაგვიყურა ინფორმაცია ვიმყოფებოდი მის მოგებებზე ძალიან დიდი ღონისძიებაზე ასევე მოხდა მის კომპანიაში შეხვედრა და მოგახსენებათ ისეთი კომპანია რომ როგორც არის რობერტო კავალი ენფიქაში გადაწყდება სამუშაოები მიმდინარეობს ეტაპობრივად არის რაღაცა წინადადებები ასე რომ იმედი არის არ გაუწევთ და ახლა როგორც ვიცი არიან დიზაინერები რომლებსაც როგორც ჯოჯო ფეშენ ვიქსი ასევე თბილისი ფეშენ ვიქსზეც უნდა რომ წარსდგნენ და წარმოაჩინონ კოლექციები მაგრამ მოკლე შვალედის გამო ვერ ახერხებენ განსხვავებული კოლექციის წარმოდგენას და აი ამაზე რას მეტყვით მოკლე შვალედი არ არის თქვათ ჯორჯიან ფეშენ ვიკიდან დიახ ალბათ